Bölgesel Mabit ve Tersiye Radyo Sakartolos Kınav Radyo Romosa Susmes Sakartolos Intellektualuri Elita Dre Sami Saatia Dre Sam Shabati Dastum Ratum Kavs Biologiis Metsnere Bata Doktori Mamuka Kotetishvili Biologia Smeneli Sakudurado Vobot Midav Tukaro Biologia ეს არის ძალიან ძველი მეცნიერება. არისტოტელემ და ალექსანდრემ, როდესაც შექმნეს სკოლა, იქ ერთ-ერთი მიმართულება იყო ბიოლოგია და ზოოლოგია. ბიოლოგია მოიცავს მრავალ დარგს. მათ შორის არის ეკოლოგია. ეკოლოგია კი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის ცხოვრებაში. რატო აღნიშნე ახლა მე ეკოლოგია? იმიტომ რომ თვითონ ბიო ნიშნავს ცხოვრებას და ეკოლოგია ადამიანის ცხოვრებაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ძველი რომი, რომის გადაშენების ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ იქ წყლის თიხის მილები შეცვალეს ტყვის მილებად. და უკვე მეოთხე, მეხუთე თაობაზე ეს აისახა უარყოფითად. მინდა დაუბრუნდე ისევ ბატონ მამუკას. ბატონ მამუკა ლექციებს ატარებდა ისრაელში, იერუსალიმში. ესეთი უნივერსიტეტი არსებობს იქ, ებრაული უნივერსიტეტი. იერუსალიმში ებრაული უნივერსიტეტი პროკლევებს ოკეთებდა საშუალებებს. შემდგომში წავიდა და 10 წელი მოღვაწეობდა, თუ არ მეშლება, 10 წელი მოღვაწეობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მერილენდის უნივერსიტეტში. და ამჟამად კითხულობს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. ბატონ მამუკა, მე ყოველთვის მაქვს ესეთი ტრადიციული კითხვა და თუ ნებას მომცევს თქვენს ამ კითხვას დაგისვამთ, რას ადლებს ადამიანს განათლება? განათლება რას ადლებს ადამიანს? პირველ რიგში მინდა მადლობა მოიხადოთ მოწვევისთვის. მოესალმო რადიო მსმენელებს. რა შეხება თქვენ შეკითხვას, განათლება ადამიანს ზოგადად უმდიდრებს ცნობიერებას გარემოსამყაროს მიმართ. ეხლა შეიძლება ორად გავყოთ განათლება: სიონური განათლება და ზოგადი განათლება. ადამიანი რაც იბადება, ვითარდება, ის მისი განვითარების საფეხურზე შესაბამის ცოდნას იღებს მისი გარემომცველი სამყარო, და ეს იქნება ოჯახის წევრები, შემდეგ მიდის ბავშვი საბავშვო ბაღში, სკოლაში, შემდეგ ადამიანი უმეტესობა უნივერსიტეტში აბარებს, და მათი განვითარების ყოველ საფეხურზე ისინი იღებენ ისეთ ცოდნას, რაც მათ საშუალებას აძლევთ ორიენტირება მოახდინონ თავიანთი თავის საზოგადოებაში, დაიფუძონ თავიანთი თავი დაიმკვიდრონ საზოგადოებაში, და მეცეც საშუალება წარმოაჩინონ თავიანთი თავი და მოახდინონ თავიანთი თავის რეალიზება ფაქტიურად. ანუ აქ კლავას ვიტყოდი, ორი მხარეა: ზოგადი განათლება, რომელიც ადამიანს საშუალებას აძლევს იქონიოს ზოგადი წარმოდგენა იმ გარემოზე და მიმდინარე პროცესებზე, რაც მის გარშემო ხდება და საერთო მსოფლიოში ხდება, და პროფესიული ცოდნა, რაც უკვე მის კონკრეტულ პროფესიულ ინტერესებს შეეხება, როგორც მოგეხსენებათ, და ასე ვთქვათ. აი, თქვენ ახსენეთ, ბატონო მამუკა, რომ აი განათლება ეხმარება ადამიანს, რომ თავი დაემკვიდროს საზოგადოებაში. ამაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს სკოლა, უნივერსიტეტი. აი, მე ესეთი კითხვა გამიჩნდა, რომ აი რა განსხვავებაა, თქვენ 10 წელი ასწავლიდით შეერთებულ შტატებში, რა განსხვავებაა იქაურ უნივერსიტეტს შორის და აი თქვენს ჩვენს უნივერსიტეტს შორის? ახლა ასწავლით, როგორც უკვე აღნიშნე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. რასაკვირველია, შეერთებულ შტატებში უფრო მეტი პირობებია და ეს პირობების განსაზორას ეკონომიკური პირობები უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებაში. მაგრამ არის ისეთი რამე, რასაც ქვია საზოგადოებრივი ინტერესი, ხო, სურვილი. აი რა განსხვავება, აი როგორც თქვენ მეცნიერი, აი რა განსხვავებას ხედავთ აი ამ ორ უნივერსიტეტს შორის?
მე ზოგადად ვიტყოდი ალბათ ვიღაც საქართველოს არსებულ უნივერსიტეტებს შორის და ამერიკის შეერთებულ შტატებში უნივერსიტეტების შესახებ. ძირითადად განსხვავება როგორც თქვენ ბრძანეთ ბევრ ამის განაპირობებს ფინანსური რესურსები, რამდენად ძლავრია სახელმწიფო, რამდენად ისხელს უწყობს განათლებას და მეცნიერების განვითარებას და შესაბამისად ეს აირეკლება უნივერსიტეტების პოტენციალზე და მათ მუშაობაზე. რაც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ფაქტიურად ჩვენ მეგრე ძალიან ძიმემკვიდრეობა, იმიტომ რომ მოიშალა მთლიანად განათლების ინფრასტრუქტურა უნივერსიტეტებშიც რაღაცნაირად ადამიანების მიმართ დამოკიდებულა, სტუდენტების მიერ დამოკიდებულა, სწავლის მიმართ უფრო შეიცვალა, ვიტყოდი სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ თითქოს ხოლმე არანაირად არ ვარ საბჭოთა კავშირის მოხრე, მაგრამ მიმდინარე ორგანიზებული იყო რაღაცა დონეზე მაინც იმ პერიოდში სწავლა განათლება, რომ 90-იან წლებში დანგრევის შემდეგ და ომების შემდეგ თვითონ ადამიანის ფსიქიკა ისე განვითარდა, რომ ადამიანებმა დაკარგეს ახალგაზრდებმა დაკარგეს სწავლის სურვილი და ლაპარაკობთ რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში მოტივაცია უფრო მაღალი იყო, მოტივაცია უფრო მაღალი იყო, ეს არნიშნავს რომ ეს იყო კარგი განათლების სისტემა, ვერაფერ ვერ ვთქვი, მაგრამ გარკვეულად მოწესრიგებულობა ქვეყანაში ეს მართალ ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ როგორ ვთქვა ავტორიტარული ქვეყანა, მაგრამ ამ ავტორიტარიზმის ქვეშა გარკვეული მოწესრიგება ასე რაღაცა წესრიგი არსებობდა, რაც აიძულებდა ადამიანს კარგად განესაზღვრა თავისი როლი თავის ფუნქციების საზოგადოებაში. მაშინ როდესაც ანარქიის დროს კიდე უფრო უარესი ხდება ვიდრე თუნდაც კომუნისტური ტიპის ქვეყნებში, ანარქიის დროს საერთოდ ადგილი აქვს ადამიანების ასე ვთქვათ და სურვილის დაგარკვა სწავლის მიმართ, არის ყველაფერი მიდის იქამდე რომ გადაეჩინოს თავის სწავლა და ამარა საკვირველია ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩვენს უნივერსიტეტებზე და შედარება აი დღეს საკვირველია ძალიან ბევრი წინსულა დიდი ნაბიჯები გადაიდგა ვისაც რომ ჩვენი უნივერსიტეტები განვითარებულიყვნენ ვერაფრით ვერ შევადარებთ ახლა ძველ დროს 90-იან წლების დროს ბევრი რამ გაკეთდა, ცდილობები არის მიახლოვდეს ჩვენი სტავლებების მეთოდები ამერიკულ შეერთებულ შტატებს და საერთოდ ზოგადად დასავლეთის უნივერსიტეტებში სწავლების მეთოდებს და საერთოდ მეცნიერების განვითარებას, მაგრამ განსხვავებები რასაკვირველია არსებობს დაუშვათ პროგრამებს შორის, კურიკულუმებს შორის. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში გაცილებით ძლიერი კურიკულუმები აქვთ და უფრო დატვირთულია სტუდენტი ვიდრე ჩვენს უნივერსიტეტებში. არის მეორე ფაქტორი იმის რომ დავშათ ციგნების ჩვენ რასაკვირველია ხა ილიას უნივერსიტეტი მე ვიტყოდი რომ გამოირჩევა იმით რომ არასოდეს ლექტორს უარს არ ეუბნება უნივერსიტეტი, თუ კი არის რაიმე აუცილებელი ტექსტბუქებს ეძახიან სახელმძღვანელოები რომლებიც შეიძლება სტუდენტებმა ეფექტურად გამოიყენონ, ჩვენ გვაქვს იმის საშუალება გამოვიწერო და არაერთხელ ყოფილა ამის შემთხვევა მეც მითხოვია და არასოდეს უნივერსიტეტს უარი არ უთქვია იმის შესახებ რომ შეგვეძინა უახლესი ლიტერატურა სწავლებაში დაგვეხმარებოდა. არის მეორე მხარე, როდესაც სტუდენტები სწავლობენ ასე ისინი განიან პრაქტიკულ სამუშაოებსაც და აი პრაქტიკასთან დაკავშირებით ახლა როდესაც შევადარებთ ამერიკის შეერთებულ შტატებსთან ევროპის ქვეყნების უნივერსიტეტებს რასაკვირველია ძნელია გაუწიოთ ხრებათ კონკურენცია, იმიტომ რომ იქ სტუდენტებს საშუალება აქვთ უახლეს აპარატურასთან ძალიან კარგად მოწყობილ ლაბორატორიებში მუშაონ, გაიცნენ უახლოს აპარატურებს თუ როგორ მუშაობს ესა თუ ის ხელსაწყო და აღენონ ცდები საკმაოდ მაღალ დონეზე ვიდრე ჩვენთან. აი ბატონო მამუკა, აქ მინდა მოდი ზიგიფთით რომ შეგაწყვეტინეთ თქვენ ახსენეთ ლაბორატორია. რასაკვირველია, როდესაც საუბარია ბიოლოგიაზე, იქ აუცილებელია რომ უნივერსიტეტს გააჩნდეს ლაბორატორია. აი როგორ მიგაჩნიათ თქვენ? მე არ ვეხები მარტო თქვენს უნივერსიტეტს, ალბათ თქვენ სხვა უნივერსიტეტში და რაც ხდება გარკვეული ზოგადი წარმოდგენა გაქვთ. აი მიმართულები გაგვაჩნია ჩვენ ის ლაბორატორია რომელიც დააკმაყოფილებს სტუდენტს რომ მიიღოს შესაბამისი ცოდნა. მე ვიტყოდი სტუდენტების დონეზე არსებობს გარკვეული ლაბორატორია თუნდაც ჩვენს უნივერსიტეტში რომლებიც კიდევ ერთხელ ხაზგასმობდი სტუდენტების დონეზე შეიძლება დამაკმაყოფილებელი იყოს. თუმცა ეს არ არის მასიურად, ვერ ვიტყოდი ამას ყველა დარგზე.
და ყველა მიმართულებაზე დაუშვათ, როგორც მიკრობიოლოგია იქნება, მოლეკულური გენეტიკა და ასე შემდეგ, ყველა ამ დარგსავსი მოთხოვნილებები გააჩნია. ირიტაჩი ბევრი რამე გამピრობებული არის თვითონ პროფესორით რა კონტინენტი ყავს უნივერსიტეტს. ამ ფრიმეში მინდა თქვა რომ ჩვენს უნივერსიტეტს ფოთეშორის ძალიან кай კონტინენტი ყავს ისეთი პროფესორი მასალდობები არ რომელსაც кай არის ტრეინინგები ამ იმუშავეს დასავლეთის სხვადასხვა ამყან უნივერსიტეტებში შეიძლება გამოსtildeება და მათ ისინი შეეცადნენ ჩვენ წირე დაფინანსების ფარგლებში მაინც მეტნაკლებად ლაბორატორიები მიახლოებინათ მაინც ევროპის სამეცნიერო რაღაცა დონე არის მაგრამ ეს არის ერთეული შემთხვევები და ვერ ვიტყოდი რაღაც რასაკვირველია ქვეყნის მასშტაბით ვერ ვიტყოდი და ჩვენს უნივერსიტეტში ეხლა რა თქმა უნდა მე მაინტერესებს თქვენი აზრი მე ესეთი წინადადება გავახმიანე როგორც რადიო თუ ისე საზოგადოებასაც მივარტე რომ აი ისეთ რა არის ხوار ჯობი აი ბავშვების მიღება უმაღლეს სასწავლებლებში თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ყოველგვარი ეროვნული გამოცდების შემდეგ მივიღეთ პირველ კურსზე ვერ ჩააბარა პირველი სემესტრი ქულების რაოდენობა ვერ შეაგროვა გაირიცხა ხოლო ეს ბავშვები რომლებიც ასე თქვა კარგად სწავლობენ დარჩნენ ამ უმაღლეს სასწავლებლებში მე ვიცი რომ ზოგიერთ ევროპის ქვეყნებში სწორედ აი ესეთი ტიპის უმაღლეს სასწავლებელია იმიტომ ეროვნული გამოცდები ვერაფასებს ის კარგად ადამიანის ცოდნას აი ხო მეც სუქშირად ვიგონე პროტესტირება შეიძლება ტესტის ასეთი ტესტის გამოჩნდა შეიძლება იყოს კარგი მათემატიკაში თქვათ ისტორიაში მაგრამ ფილოსოფიაში ალბათ ტესტი მე ვერ გამოვავლენ ის ბავში რამდენად ნიჭიერია ეხლა არ ვიცი თქვენ დარგში რამდენად მომგებიანი კიდე თქვენ ემყრობით აი ესეთი სტილით ბავშვების მიღებას უმაღლეს სასწავლებლებში ხო შეიძლება მე ვეფხვი ამ იდეას და ზოგიერთ ჩემს კოლეგას ილიას უნივერსიტეტში ანალოგიური მოსაზრება აქვს მაგით მინდა აღვნიშნო გიგითებსაც ეს არ არის თელო მუსაუბრი ამ საკითხზე და მე ვფიქრობ რომ მომავალი მაინც იმაშია რომ მიცეთ საშუალება უნივერსიტეტებს თვითონ გადაწყვიტონ ანუ მოიხსნას ეს ეროვნული გამოცდები და უნივერსიტეტებს მიეცეთ თავისუფლება სტუდენტებს აბიტურიენტებმა წარადგინონ თავიანთი პაკეტი სააპლიკაციო პაკეტები ამ უნივერსიტეტებში და შემდგომ თვითონ უნივერსიტეტებმა გადაწყვიტონ თუ ვინ რომელი სტუდენტები აიყვანან ასე აი ყველა ხო თვითონ ასე თქვა შერჩევითი ფორმა მოხდება. აი თქვენ ახსენეთ საბჭოთა კავშირი, ხო? და თქვით რომ საბჭოთა კავშირის, ну, რასაკვირველია, საბჭოთა კავშირი მე მგონი თვითონ ჩანზე უფროსებს აღარ მოსწონდათ იმ პერიოდში, იმიტომ რომ ხედავდნენ, რომ ეს ტოტალური სისტემა უნდა დაანგრეულიყო, მაგრამ საგანმანათლებლო სისტემა, ანუ ზოგად განათლებას საბჭოთა კავშირი იძლეოდა და ასევე შენ გეუბნებოდა ერთ რამეს, რომ თუ მიიღებ ცოდნას დასაქმდები. აი როგორი შედარება შეგიძლია გაატაროთ თქვენ, აი უნივერსიტეტი რომელიც ბავშმა დაამთავრა შეერთებულ შტატებში და უნივერსიტეტი რომელიც დაამთავრა ჩვენმა დასაქმების დონე უნივერსიტეტი უწყობს იქ ხელს სტუდენტს მომავალში დასაქმებაში ეხლა ეს ალბათ ძირეულად უნდა დავიწყოთ იქიდან რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ რა კურსი აიღო ჩვენმა ქვეყანამ მე ვიტყოდი რომ დღემდე ალბათ ჩვენს პოლიტიკოსებს კარგად არ აქვს გააზრებული საერთოდ რა სტრატეგია სახელმწიფოს განვითარებისა და მოწყობის რა სტრატეგია შეიძლება ყოფილიყო ოპტიმალური ისეთი პატარა ქვეყნისთვის როგორც საქართველო ისეთ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში მყოფი ქვეყნისთვის როგორც ჩვენ ვართ და აი მოგეხსენებათ არის სხვადასხვა მოსაზრება ჩვენ უფრო ავირჩიეთ გზაგდავს კაპიტალიზმისკენ ხომ კაპიტალიზმის გზას ვადგევართ ეს შეება მახინჯი ფორმებით ხორციელდება ჩვენთან მაგრამ მაინც სიროთ ასე ვთქვათ კაპიტალიზმი დავამკვიდროთ. არის ქვეყნები მაგალითად რომლებიც დემოკრატიული სოციალიზმის გზას არჩევენ, ისეთი როგორც ფილოსოფიაში არ მაქვს სოციალური დემოკრატიული, არამედ დემოკრატიული სოციალიზმის მიმართულების ქვეყნები, როგორც არის კანადა, როგორც არის მაგალითად შვეცია, დანია და ასე შემდეგ.
რომელი გზა უფრო კარგი იქნებოდა, ეხლა ძალიან მიჭირს სწორად ამაზე საუბარი, ხან თავად პოლიტიკოსი არა ვარ, მაგრამ ხშირად შეგეთქმება ამის შესახებ. ანუ როდესაც ჩვენ შევეცადეთ, რომ სოციალიზმიდან გადასულიყავით, ასე ვთქვათ, ის სოციალიზმიც რაღაცნაირად მახინჯი სოციალიზმი იყო, რაც იყო, გადასულიყავით კაპიტალიზმში, კაპიტალიზმს აქვს თავისი მოთხოვნები და თავისი პრინციპები. კაპიტალიზმი არის თავისუფალი სამყარო ფაქტიურად, სადაც ადამიანი ყიდის, ასე ვთქვათ, დასაქმების თვალსაზრისით ყიდის თავის ცოდნას და თავის რესურსებს, ენერგეტიკულ რესურსებს და თავის განათლებას. კაპიტალისტურ სამყაროში, როდესაც ადამიანი ამთავრებს დაუშვათ ამთავრებს უნივერსიტეტს, ის თავისუფალია მის არჩევანში. თვითონ უნივერსიტეტები ნაკლებად, რო ვთქვა, რომ ესეთი პროგრამა არსებობს, სტუდენტები არის ეთეული პროგრამები, სოციალური პროგრამები, სხვადასხვა კონკრეტულად. თვითონ რაღაცა გარკვეული კორპორაცია ან კომპანია დაინტერესებული იყო აუზარდო, ის აფინანსებს. უფრო არის ეს დემოკრატიული სოციალიზმის ქვეყნებში უფრო მეტად, შედარებით ნაკლებად კაპიტალისტურ ქვეყნებში, თუმცა კაპიტალურ ქვეყნებში მსგავსი პროგრამები არის. თუმცა ეს პროგრამები არ არის ძალიან ვრცელი და ისეთი გლობალური, რომ დიდი ზემოქმედება მოახდინოს, ასე ვთქვათ, ადამიანების დასაქმებაზე. ყველაფერი გამდინარეა იქიდან, თუ სტუდენტმა რა განათლება მიიღო, როგორია მისი ბაგაჟი და კორპორაციები იქნება თუ სახელმწიფო ორგანიზაციები დაინტერესებული არიან ადამიანის ცოდნით. ანუ შედარება ავიღოთ, დავშოთ, საქართველოში დღესაც არის შემთხვევები, როდესაც ადამიანის მიწის, დავშოთ, ადამიანის იღებენ სამსახურში. ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო სტრუქტურა, თუ იყოს კერძო სტრუქტურა და ის იწყებს იქ ნელ-ნელა კვლავ რაღაც ცოდნის მიღებას, თუ როგორ იმუშაოს. არის ეს შემთხვევა, აი როგორ. არა, ეს შემთხვევები არის კი, არა, ბატონო მამიკო, ძირითადად ჩვენი სტუდენტები შემდგომში იღებულობენ ცოდნას, აი პრაქტიკულ ცოდნას იქ ადგილზე. ეხლა დიდი განმასხვავებელი ნიშანია დასავლეთში. დასავლეთში, როდესაც ადამიანს იღებენ სამსახურში, ისინი მოლოდებიდან მისგან უკვე მის ცოდნას, რომ კიდევ პრაქტიკულ ცოდნასაც, რომ ეს ადამიანი თავის პრაქტიკულ ცოდნას მოახმარს იმ კონკრეტულ ორგანიზაციას. ახლა ადამიანს რომ დაიწყოს აიყვანო სამსახურში, კაპიტალში ეს თითქოს მიუღებელი, აიყვანო სამსახურში ადამიანი, მან დაიწყოს ფიქრი რა უნდა გააკეთოს. ძალიან დიდი მნიშვნელობა ლაბორატორიას, აი ერთ-ერთმა კერძო ინსტიტუტმა შექმნა საბანკო ლაბორატორია. ნუ მე ფინანსები აღარ ეყო, მე ხა უბრალოდ ნებართვარე მიღია იმ ინსტიტუტიდან, რომ დავასახელო მისი სახელი ამ ინსტიტუტის. საბანკო, ასე ვთქვათ, ლაბორატორია შექმნა, სადაც სტუდენტი შედიოდა და პირდაპირ სწავლობდა პრაქტიკაში, თუ როგორ უნდა განეხორციელებინა ოპერაციები, როგორ უნდა მომსახურებოდა კლიენტს და ასე შემდეგ. ძალიან კარგი იყო მომწონდა. ანუ ჩვენ თვალსაჩინოდ უნდა აღვნიშნოთ, რომ ვერ უქმნით ისეთ დიდ საფუძველს ჩვენ სტუდენტებს, რომ ისინი თამამად დასაქმნენ, თუ არის საზოგადოებრივი სამუშაო ადგილები საქართველოში. და ესეც არის სწორედ იმის ერთ-ერთი მიზეზი, რომ ძალიან ბევრი ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდა მიდის საზრდოთ. მიდიან კიდევ ესეთი ნიჭიერი ბავშვები, რომელთაც აქვს მეცნიერული მიდრეკილება და ამის საფუძველი ალბათ ის არის, რომ რაღაცა ჩვენს ინსტიტუტებში მეცნიერული დონე აი ნაკლებია. აი რამდენად უზრუნველყოფილია ჩვენს უნივერსიტეტებში მეცნიერები აი ჟურნალებით. აი მე დავწერე სტატია, მე ყოველთვის როცა დავწერ ხოლმე სტატიას, ვცდილობ რომ საზოგადოების ჟურნალში გამოვაქვეყნო და არა ადგილობრივ ჟურნალში, იმიტომ რომ ეფა ფაქტორი მნიშვნელოვან როლს ასრულებს. აბსოლუტურად. ასე ვთქვათ, ჩემს მიერ დაწერილ სტატიაში და აი როგორ არის ეს საზოგადოება და რა დონე არის საქართველოში ამ მხრივ. მე ხავ თავიდან შევხოთ პირველ საკითხს, საჭიროა რომ რამდენად ჩვენთან მეცნიერება არის განვითარებული შედარებით დასავლეთის ქვეყნებს, უფრო დასავლეთის ქვეყნებს, უბრალოდ ნაკლებად ვიცი დავშოთ აზიის ქვეყნებში რა ხდება. დასავლეთის ქვეყნებში ყველაფერი ყოველს მეცნიერება ყველაფერი არის დამოკიდებული პირველი ფინანსებზე. ასე ყველა ფინანსებზე უფრო მნიშვნელოვანი თვითონ ადამიანის რესურსი, მისი ცოდნა და განათლება. ეს ორივე ერთმანეთზე მეტაკება დამოკიდებულია, იმიტომ რომ
თუ არ გაქვს სახსრები ფინანსები შევა ცოდნა ვერ მიიღო და თუ ცოდნა არ აქვს თუნდაც სახსრები მოგაწოდონ ვერანაირ პროდუქტს ვერ შექმნე და ეს მეცნიერებას ვერ გააკეთე. აი საბჭოთა კავშირის დაგრევის შემდეგ ჩვენ ჩაკეტილ სისტემაში ვცხოვრობთ საბჭოთა კავშირში. ის რაც ქვეყნებოდა უცხოეთში ჩვენ გვეწოდებოდა მეცნიერებს დავშეს საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ბიულეტენის მიერ იქ იყო თარგმანები გაკეთებული პატარა აბსტრაქტები დავშეს ბიოლოგიის სხვადასხვა სფეროებში ესე ალბათ რამხელა შემოწმებას გაიგეთ დაგეგინეთ როგორ ცენს გადიოდა ის ალბათ კგბ-ს მიერ ხო რა შეიძლება და ჩვენ წოდონდა რა შეიძლება და არ წოდონდა ანუ ჩვენ ყავით უკედურესად შეზღუდული ინფორმატიულად და მით უმეტეს გენეტიკაში და ერთეულ ადამიანებს ჰქონდათ საშუალება გასულიყვნენ საზრდოებს რაღაც ერთეულ კონფერენციებზე, მაგრამ ეს იყო ფაქტიურად მინიმალური, იმიტომ რომ ერთკვირიანი მიულნებაც კი ვერაფერს ისეს ვერ მოგცემს ადამიანს მით უმეტეს მეცნიერს ვერ შეიძლება ერთკვირაში იმდენ ინფორმაციას ვერ მიიღებ, რაც გვჭირდება მეცნიერს უნდა შენ სფეროში რა ხდება გლობალურად, ხომ ასეა. წარმოგიდგენთ ინგლისის საბჭოთა კავშირი და ჩვენ აუშვის თავისუფალ სამყაროში აუჟის თავისუფალ სამყაროში, თუმცა მთელი ინფრასტრუქტურა ის რაც ჰქონდა აპარატურა თუ ლაბორატორიები და ასე შემდეგ უმეტესად მოძველებული აპარატურა ლაბორატორიები არ შესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს აღმოჩნდა რომ ჩვენ ვართ მე მქონდა პირველი შოკი მაგალითად როდესაც ეს 90-იანი წლები იყო მქონდა ბედნიერება მიმუშავა პერიოდულად იერუსალიმის ებრაულ უნივერსიტეტში და ცით შოკი მე იმდენად დიდი სხვაობა იყო ახლა მინიმუმ ჩემს სფეროში იმდენად დიდი სფეროში ასის მე მუშაობ იმდენად დიდი სხვაობა იყო ისრაელსა და საქართველოს შორის და შესაბამისად საბჭოთა კავშირთან მიმართებაში სიგვეს ვიტყვი იმიტომ რომ საქართველოში ასე თუ ისე მეცნიერება თუდად არ იყო განვითარებული საბჭოთა კავშირის დონეზე მე დამჭირდა ძალიან ბევრი და ძალისხმევა და ძალიან ბევრი მუშაობა როგორც თეორიულად ისე პრაქტიკულად რომ როგორღაც გამეთანამებინა ჩემი ცოდნა მინიმუმ ევროპულ სტანდარტებს ან მაინც მიუხედავად ისე რომ მე ვიყავი მაშინ ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ძალიან ბევრი შრომა დამჭირდა თეორიულადაც და პრაქტიკულადაც რომ გამეთანამებინა რაღაცნაირად ჩემი ცოდნა ასულიყავის სათანადო დონეზე. იქით აი მე ყოველთვის მაწუხებს ჩვენი სტუდენტების დონე და ცოდნა, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი თაობაა და მე ადრეც მოგიყევით პოლონეთში არა მთხოვეს რომ გლობალიზაციაზე ერთ საათიანი ლექცია წამეკითხა და დავიწყე ლექციის კითხვა ხო? შემდგომში ბავშვებს მე მისთანა კითხვები დამისვის რომ შემეშინა რა. აი მე ვიფიქრე ახლა აქ ამათმა არ გამოწეთულნ მეთქი და სულ იმას ფიქრობდი ნეტა დროზე დამთავრდეს. იმ აქვთ იმათ მუნდომება აი ეს სურვილი რომ მიიღონ ცოდნა, იმიტომ რომ გარანტირებულები არიან რომ მომავალში ამ ცოდნას გამოიყენებენ. აი მე ახლა ესეთი კითხვა მაქვს. რამდენად შეუძლია მეცნიერ სტუდენტს თავისი ცოდნა გამოიყენოს საქართველოში? აქ ალბათ უფრო გლობალურ თემას შეხედოთ საკითხს. ალბათ სტუდენტი მეცნიერი რომელიც დაამთავრა უნივერსიტეტი. ეხლა თქვენი დონის მეცნიერი, ხო? არ ვიცი მე ხა ამ სფეროში არ მგონია რომ იყო საქართველოში. აი ქვეყანა რამდენად გიყენებს თქვენ? იმიტომ რომ მე ყველა აღნიშნეს ეკოლოგია. ჩვენ ახლა რომ მოდიოდით, მე გავიგონე ტელეფონზე რომ ესაუბრებოდით თქვენ ქალბატონს, ჩემ კოლეგას ისაუბრებოდი. თქვენ კოლეგასია, რომ აი ეს სულთან ეკოლოგიური პროცესია, თუ კი სადმე ასეთი დამაზიანებელი. ის საქართველოს ძალიან ბევრი პრობლემები აქვს, მათ შორის სასმელი წყლის დაბინძურება, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში შემთხვევები და არ ხდება სიღრმისეული პროექტები თუ საიდან როგორ და კონკრეტულად რა პოტენციალისტური მე დავრუნდები იმას რომ არ გავექცე და რამდენად გიყენებენ თქვენ აქ და კარგ სტუდენტს რამდენად აქვს პერსპექტივა რომ დამკვიდრეს. აი თქვენ რამდენად კარგად გიგენებთ? ეხლა თქვენ ისეთი რამე, როდესაც მე დავწყვილი ეს უნივერსიტეტში პროფესორად მუშაობა, მაშინ იყო ბატონი გიგი თეოზა დირექტორი. მინდა ვთქვა, რომ გიგი ძალიან ინოვატორული ადამიანია თავისი ბუნებით და ერთხელ დამირეკა და მითხრა რომ შეხვედრა სურდა ჩემთან.
და მელაპარაკა ალტერნატიულ მიკრობიოლოგიის გამოყენებაზე ალტერნატიული ბიოსაწავების მისაღებად, ეკოლოგიურად სუფთა საწავების მისაღებად. ფაქტია, მე ძალიან გამიკვირდა ხა, იმიტომ რომ გიგი თავისი სპეციალობით ფილოსოფოსია, სხვაფერში მუშაობს და გამიკვირდა საინა ქონდა ამდენი ინფორმაცია მიღებული, ან როგორც ჩანს თავის თავზე ძალიან ბევრს მუშაობს და ჩვენ ვისაუბრეთ და ჩამოყალიბდა იდეა, რომ ინსტიტუტი შეგვექმნა, ანუ ბატონმა გიგიმ შექმნა ინსტიტუტი, რომელსაც გარკვეული გამოიღო გარკვეული ბიუჯეტი. ინსტიტუტმა იმუშავა ერთ წლის განმავლობაში, მერე ისე მოხდა, რომ ილიას უნივერსიტეტს შეუმცირეს, როგორც მე ვიცი, შეუმცირეს ბიუჯეტი და ვერ მოხერხდა ამ ინსტიტუტის შემდგომ განვითარება, იმიტომ რომ მოლეკულურ ბიოლოგიას და მიკრობიოლოგიას ჭირდება სერიოზული ლაბორატორიული აღჭურვილობა და ლაბორატორია. მე ძველი ციფრი ვიცი. ეს არის სადღაც 95-96 წლის მონაცემი, ახლა უბრალოდ გამახსენდა. საფრანგეთის ეროვნული შემოსავლის 20% მიდის განათლებაზე. ახლა ყურადღებას აქცევენ იქ. ყველა განვითარებულ ქვეყანაში განათლება არის ქვაფხედი სახელმწიფოს განვითარების. თუ ის სადაც განათლება არ არის, იქ სახელმწიფო ვერასოდეს ვერ განვითარდება, როგორ ინვესტიციებიც არ უნდა გაკეთდეს სახელმწიფოში. მე ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიყავი, როდესაც გერო საქართველოში შეიქმნა რუსთაველის სახელობის ფონდი, რომელიც ფაქტიურად აფინანსებს, ну, ძირითადი წყაროა, როგორც მე ვხვდები, მეცნიერების დაფინანსება. გრანტები, ორი გრანტი მოიპოვე მაშინ. ძირითადი სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც გასცემს გრანტებს. ეს ხო ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, მითხრა თქვა, მაგრამ თუ სიღრმეებში ჩავალთ და შევხედეთ, რომ ობიექტურები ვიყოთ, აი წინ გადაიდგა ნაბიჯი. არა, გრანტი კონკრეტული იდეა რო დავშოთ არის იდეა, ჩამოვაყალიბოთ დავშოთ ფონდი, ხო? ჩამოყალიბდა ფონდი. ფონდი უნდა გასცეს გრანტები. ეხლა ვთქვათ, რა მოცულობის გრანტებს გასცეს ფონდი. წელიწადში ავიღოთ 80000 დოლარი, დავშოთ 2-წლიანი 3-წლიანი პროექტი. დოლარი კი არა, გასწავთ ლარი, ხო? ზუსტი ხელსაწყოების მეცნიერებებში, ასე ვთქვათ, ეს როგორც არის ბიოლოგია, ქიმია, ფიზიკა და ასე შემდეგ, ხო? ზუსტი ხელსაწყოების მეცნიერებები მოითხოვენ ძალიან ძვირად ღირებულ კვლევებს. ანუ შეუძლებელია ასეთი თანხებით, აი მე ვიტყოდი, იგივე მედიცინის სფეროში, შეუძლებელია 80000 ლარით აი სერიოზული მეცნიერების კეთება. მესაკვირი. ეხლა რა არის ეს ბიოლოგია, ვერი არსებები და მედიცინა. ხო? და ბიოლოგია მედიცინის საფუძველია ფაქტიურად. აკეთე რაღაცა მინამსმენელისთან გასაგონა თქვა, რომ მედიცინა წავიდა საქართველოსთან, მედეიდან, კოლხეთიდან. ესე იგი, ჩვენ უნდა დავუშვათ, რომ იგი ბიოლოგიას კარგად იყო განვითარებული. სხვა შორის თუგასაო შეგაწვეთინეთ, მე მუშაობ მერლინის უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტზე, კათედრაზე და ლექციებს ვატარებდი, ახალი კურსი რომ მოდიოდა, ჩემი შესავალი იყო ის, რომ მედია აბსაიდან მოდის მედიცინა და მედია და რაღაცა უნდა წარმოვეჭირა ჩემი ქვეყანა. ძალიან ჩემი შესავალი ყოველთვის კურსთან მუშაობის დაწყებისას. და უკასრად გავაგრძელებდი, ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, რომ დღესაც მიაქციოს თავრობა ამას ყოველდება და გადაიდგას რაღაცა კონკრეტული რეალური ნაბიჯი. ეგ განსაკუთრებით მაწუხებს არის საუბრობ მეცნიერება როგორ უნდა განვითარდეს და რომ ფინანსები ჭირდება მეცნიერების განვითარებას. გამოყო დაუშვათ, შოთა რუსთაველის ფონდი აფინანსებს ამათო იმ პროექტებს, ხო? და წარმოვიდგინოთ რა დაკვირვების წინაშე დგას მეცნიერი. ის დაუშვათ დამინანსება მცირეა, ძალიან მცირეა, ხო? ანუ პროექტს რო წერ, ანუ შევეხე თეორიულ მეცნიერებს, თეორიულ მეცნიერებებში მომუშავე ადამიანებს ეს პრობლემები არ ქონდა, 80000 ლარი იყოს წელიწადში იმისთვის მისაღები და საშუალო მისცეს რომ კვლევები ჩაატაროს. მართლაც ვეუბნები რომ მედიცინაში, მოლეკულურ გენეტიკაში, მიკრობიოლოგიაში და სხვა დარგებში 80000 არაფრით ლარი თითქმის არ წარმოადგენს. ეხლა ეს ერთი პრობლემაა, რომ ამ შემთხვევაში მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა. ჩვენ სახელმწიფო რადავას ამ დროს მე აქარ ვიყავი, მაგრამ უშენ გავარკვიე, ჩამოვედი, როდესაც აპარატურის შესყიდვაზე იყო ლაპარაკები, აგენტების შესყიდვაზე, ხალხი პროექტები ქონდა და სიულზე შეესყიდათ ეს თავეთი კლუბების ეს ეს რეაგენტი თუ აპარატურა, ხო? ო, მასთან რას მეთქოს, რომ იცი მაგა აქ ჩვენ ტენდერი უნდა გამოაცხადოთ და გამიკვირდა, რა ტენდერი უნდა გამოაცხადოთ?
ანუ მე მესნიერს დავუშვათ მე ვიღე მეს როგორც მე შემა მივიღე გრანტი ხომ რა დააფინანსა დავუშვათ 80000 ლარი წელიწადში ხო მე სადაც მინდა რასაც მინდა რომ რეაგენტსაც მინდა რომ კომპანიისგანაც მინდა იმას უკეთ იცით რატომ იმიტომ რომ მე უკეთესად ვიცი რომ კომპანია უშვებს ხარისხიან რეაგენტს რომელი კომპანია უშვებს ხარისხიან აპარატურას მე არის შემთხვევები გამიგია ხშირად საქართველოს შეუძენიათ აპარატურა ტენდერით ანუ რა გამოდის ტენდერში მონაწილეობას იღებს შუამავალი ფირმა ანუ მე ვაცხადებ ტენდერს რომელიღაც ფირმა რომელიც თავის თავზე იღებს რომ ფაქტიურად გთავაზობ შუამავალი ფირმა უშუალოდ ეხლა საზოგადოებრივი ფირმები არც Fisher Scientific-ი და არც Sigma და არც სხვა არავინ არ იღებს უშუალოდ ტენდერში მონაწილეობას ხო ვიცი ძირითადი წარმოებლები არიან და ბუმბაროზი კორპორაციები არიან ანუ მონაწილეობას იღებს ქართული რაღაცა შუამავალი ფირმა რომელიც თავის თავზე იღებს შემოიტანოს ეს ჩემთვის ეს აპარატურა და რეაგენტები მე გასაკვირველია გაწერინე მაქვს ეს კლასიფიკაცია თუ რა სპეციფიკაციები თვითონ რეაგენტი რას უნდა აკმაყოფილოს მაგრამ ძალიან ძნელია ბევრ რამეში სპეციფიკაციების ძალიან სიღრმეებში ჩახვით ეხლა რა ხდება გავორკვიერო სადღაც 40% გამოდის რომ ის ხარჯები რაც მე უნდა გავიღო აპარატურაზე იმ თუ რეაგენტების შეძენაზე იმის 40% მინიმუმ კიდე უნდა გავითვალისწინო იმაზე რომ მე დანაკარგები მაქვს დანახარჯები მაქვს ეს არის ის საშუალო თანხები რომელსაც ეს საშუალო ფირმები გავაზობენ ვინც იღებს მონაწილეობას ტენდერში ანუ მე კარგა უზარმაზა თანხებს მესწნიერ სპირული შეკითხვა აქვს რატომ ვართ მეცნიერები ამ სისტემის ნაწილი. მე მესმის ეს არის იმისთვის რომ ანტიკორუფციული ღონისძიებაა, იმისთვის რომ სახელმწიფოს თანხები არ გაიფლანგოს და უშოთ რაღაც მიმარაიქჩევს რაღაცა კონკრეტული კორპორაცია იქნება კერძო ფირმა და იქიდან რაღაცები შეშკიდო არ გააკეთოს და მე რაღაცა ფული შემორის ხო ამას. მაგრამ ძალიან სასაცილოა, როდესაც ამ სისტემას ცდილობ პრომ სისტემაში მეცნიერები ჩააგენო. ანუ რომ თითქოს მეცნიერი ხა საქართველოში დაუკავშირდება Sigma-ს, ან Fisher Scientific-ს სიტყვაზე, რაღაც აპარატურის შეძენა უნდა და ეტყვის რომ ისიც რა, აი მე შენ ახლა განმოგერისხავ თუ ღირს თვითღირებულება თუ რა ღირს დავუშვათ $30,000 თუ კიდის real time PCR-ს მაგალითად ეს თუ ის ორგანიზაცია უთხრა ისიც რა, აი ხა მე განმოგერისხავ, მოდი მოველაპარაკოთ, განმოგერისხავ $60,000 თუ რაღაცა ნაწილი შენი კიდენ აიღე, ნაწილი მე გამომერისხე offshore-ზე სადღაც პროცესზე და აპარატურას გავამიწვარ. ეს ხო არის აბსურდი და საუბრი მე ხელი მეშლება ასეთ სისტემაში, რასაც მე ნაწილი ვარ ასეთ სისტემას, რომ იძულებული ვარ საშუალო ფირმის საშუალებით შევიძინო ეს აპარატო, მე ხარჯავ როგორც მესნიერი, ისედაც მცირე ბიუჯეტი მაქვს, ხარჯავ კატასტროფულ თანხებს იმაზე, რაზეც შემო ბევრად უფრო მეტი რეაგენტი მეყიდა, ბევრად უფრო კარგი აპარატურა მეყიდა. მე მეორე ფაქტორია ხა გამიგია ისიც, რომ ასეთი ტიპის შეშკიდებიდან მიუღიეთ საშუალო ფირმას მონაწილეობა, შემოუტანე დავშეთ ცენტრი მიკროცენტრიფუგები სიტყვაზე ავიღოთ. შემოიტანა მიკროცენტრიფუგები. ორ წელიწადში ეს მიკროცენტრიფუგები წობიდან არის გამოსული. რატომ? იმიტომ რომ ესეს ვიკითხე, ეს მიკროცენტრიფუგები ჩინური წარმოებისაა. ხა მე ჩინას შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ბევრი ისეთ აშშ-ის მაღალ ხარჯის პროდუქციას აწარმოებს ამ შემთხვევაში. კაი პროდუქციასაც აწარმოებს და პროდუქციასაც. ამ მომარტობდა, ეხლა წარმოიდგინეთ ეს საშუალო ფირმოვანი მიკროცენტრიფუგები, რომელიც მეცნიერ სჭირდება და ეს ლაბორატორიაში მაგალითად შეიძლება მოიხმაროს ეს 20 წლის განმავლობაში, გამოდის 2 წელიწადში გამოვიდა წყობრიდან, ანუ იქ იზოლებულია კიდევ დაიწყოს რაღაცა თანხები ძებნა, რომ სამე კიდევ შეიძლება მიკროცენტრიფუგა, ხო? ანუ ეს საკმაოდ დიდი თანხებია, რომ ეს ცენტრიფუგიდან დაწყებული სხვა აპარატურის დამთავრებას, ეს უზარმაზარი თანხები, ხო? როგორ რა გააკეთოს მეცნიერებმა ამ შემთხვევაში? როგორ მომიწეს არ მეჩვენია მე პირდაპირ დაუკავშირდა იმ ფირმას რომელშიც დავწმუნებ ვიცი რა ძალიან მაღალი პროდუქტის ხარჯის პროდუქცია და პირდაპირ შევიძინო ეს აპარატურა ამერიკის შეერთებულ შტატებში ავიღოთ თუ ჩვენ კაპიტალისტი ვადგევართ იგი ევროპის ხომ როდესაც მუშაობდით მერლინის უნივერსიტეტში მსგავსი ჩვენ მთელი ამბავი ეკონდებოდა ისეთი რაღაცა რომ ვიმე ჩვენთვის ეთქვა რომ იცი რა შენ არ გაქვს უფლება შეისყიდო ამათვენ ორგანიზაციიდან რაღაცა ან რეაგენტი იქნება, ქიმიკატი იქნება თუ დავშოთ აპარატურა. ვისგანაც მინდოდა, რასაც მინდოდა, როგორ გვინდოდა ისე ვყიდულობდი. ანუ პირდაპირ კონტაქტზე გავდივარ. ისე რომ გაწყვეტინე.
აქ ყველაზე დიდი პრობლემა დგას იმაში, რომ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ, რომ თუ მინდა ქვეყანა გადავარჩინოთ და მისი ეკონომიკა აღორძინდეს, ეკონომიკა უნდა იყოს ინოვაციებზე ორიენტირებული. ჩემო კარგებო, მე მინდა აღვნიშნო, რომ თუ მეცნიერებას ჩვენ ხელი არ შეუწყვეთ, ხო, არანაირად არ შეიძლება ეკონომიკა ინოვაციებზე ორიენტირებული უნდა იყოს, ხო? ასაკროალია. ამიტომ კიდე მეორე ფაქტორი, ანუ ეს ყველაფერი იქამდე თუ ბაზა არ გაქვს, ვერანაირ კვლევას ვერ ჩაატარებ. ვერ ჩაატარებ კვლევას, ვერ ექნება ინოვაცია, ხომ ასე? ისაუბრეთ. კარგად უნდა იყოს გააზრებული ის, რომ მეცნიერის საქმე სულ სხვა და ბიზნესმენის საქმე არის სულ სხვა. გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა მიიღო შემდეგში, რომ განათლების სისტემაში, მეცნიერებაში აუცილებლად უნდა ჩაიდოს ის თანხა, რომელიც უზრუნველყოფს შემდგომში ქვეყნის განვითარებას. და რეალურად მეცნიერების კეთებას, იმით რეალურად მეცნიერების კეთებას დასაკვირვებლად. შევთანხმდით იმაზე, რომ ბევრი ახლა მე არ მინდა რაღაც კონკრეტული პროექტები დავასახელო, მაგრამ ფინანსდება პროექტები, მაგრამ რეალურად მოდით თქვათ გუცფელად, რამდენი ინოვაცია გაკეთდა საქართველოში ამ წლების განმავლობაში? ძალიან ცოტა. რამდენი ინოვაცია? ეს იმის გამო, რომ ჩვენა მეცნიერება ვერ ვითარდება და ვერ ვითარდება, აი ბევრი სხვა მიზეზებით, აი ესეთი მიზეზების გამო. თუ მართლა მე აპარატურა შევიძინე, ზუსტად დასაწყობებში წერე. ოდიში, მეცაც გეტყვით რა. ჩვენთან უკვე აი ხარისხის დაცვა გახდა სასაცილო. მე მახსოვს, როცა მე ვიცავდი ხარისხს, მაშინ ინსტიტუტები მეცნიერებათა აკადემიას ეკუთვნოდა. ესე იგი, ისეთი დიდი წნეხი გავიარე. ну сашинелеба შემოწმება რამდენად ასე თქვა სიახლეები ეხლა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ისე სწრაფად იცავენ ხარებს და იმდენი მეცნიერი ყავს რომ გადაერევა კაცს ხო მოიცი უკიდურსებს და მეორე უკიდურსებაში გადავდით ამიტომ რომ განკუთვნილად აი მანაც შეაფერხა მეცნიერების განვითარება საქართველოში რა ჟიوار ეხა ხანდახან კომისიის ზოგიერთი ინსტიტუტის კომისიის წევრი ვარ და ჩავქინდრავ თავს და იმიტომ რომ აბსოლუტურად უარგისი სადოქტორო ნამუშევარი. ამით ჩვენ ვაკეთებთ ძალიან დიდ დათურ სამსახურს ჩვენი ქვეყნის მიმართ. მომენტში საკო ესენი ახლა მე მინდა სურათ იქ მივიდე რომ რა როლს ასრულებს მეცნიერება განათლების სისტემაში თუ ესენი შევლენ და დაიწყებენ ბავშვების ასე ვთქვათ ცოდნის გაღრმავებას გაღრმავება სიტყვა უხერხული იქნება ესენი პირიქით ბავშვების ცოდნის დამოხრიჭებას მოახდენ იმიტომ რომ თვითონ არა აქვთ ის ცოდნა მიღებული და სხვას რა უნდა მისცე აი ხლა რა როლი აქვს მეცნიერებას განათლების სისტემაში? უდიდესი. აი თქვენაც დაამატებდით რას ხედავთ აი მეცნიერების როლს განათლების სისტემაში, როგორ ხედავთ? მე ესე ხედავ, პრაქტიკულად რო ავიღოთ და ვუშვით იგი სწავლების პროცესში, ხომ? ყოველ წელს და ვუშვით ახალი კონტინგენტი მოდის კურსი მოდის სტუდენტებს. ჩვენ როდესაც მუშაობთ ჩვენ საკითხებზე კონკრეტულ საკითხებს მეცნიერებაში, ვაკეთებთ კვლევებს, ვესნობით ჩვენი კოლეგების კვლევებს, აქ თუ საზოგადოებით მირა გააკეთა, რა მიღწევებია, ხო? შესაბამისად, სიახლეების ინკორპორაციას ყოველთვის ვაკეთებთ მერე ჩვენ კურსში. ანუ ახალგაზრდებს, სტუდენტებს საშუალება აქვთ გაიხსნონ იმ უახლოეს მიღწევებს ამათემ დარგში რაც ხდება. არ ვიცი ხა რამდენად საქართველოში ეს ისე დინამიურად წარმოებს, მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებში მინდა გითხრათ, რომ ეს თითქმის მოთხოვნაც კი არო, რაღაცნაირად კურსი არ იყოს რაღაც გაყინული თავის თემატიკით და ყოველთვის შეიცვლის სიახლით. ისიც ერთ-ერთ უნივერსიტეტში ხა როდიც რო ჩემ თავზე საუბრობ, ბავშვებთან ერთად გამოუშვით წიგნი. Ну, რატომ იცით, როგორ მოხდა, ესე იგი, მე ჭინი გამოუშვი ბავშვებს, მის კარგად სწავლო და ვაჩუქე და ბავშვმა თქვა, ჩვენ რო გამოუშვოთ, რა მოხდება, იხუმრეს. Ну, თქვა დავჭერთ და გამოუშვოთ. ეს უნივერსიტეტი ხა დაიხურა, სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო, იმ კათედრის უფროსი ქალბატონი იყო და ამაზე ატყდა მთელი ერთი ამბავი. რაო ბავშვებთან ერთად რა შეიძლება პროფესორმა წიგნი გამოუშვოს. მე პირიქით თვლილი,
იყოს ის წიგნი კარგი იქნება თუ ცუდი იქნება, ბავშმა უკვე გამოუშვა წიგნი. ანუ ბავშმა დაიწყო ფიქრი, შენ მიეც იმის საშუალება, რომ მან განსაზღვროს, ხო, რა უნდა გააკეთოს, რა სურს, კარგია იქ მეცნიერებაში წასვლა თუ არ არის კარგი. ცოტა რა ეს შეზღუდულია კარგი ოცილად. და ვიცი, ძალიან ბევრი კარგი, ასე თქვა, ახალგაზრდა ჩემ დავში ეკონომიკაში, რომელმაც ვერ გაიარა და ვერ მიიღო, ასე თქვა, პროფესორის წოდება და დღემდე არის ასისტენტი. ამ დროს სხვადასხვა ქვეყნებში კითხულობს ლექციებს. ეკონომიკას გულისხმობს და გულისხმობს ყველასთვის ცნობილ პიროვნებას, ვახტანგ ჭარაიას. Ну, телевизия сейчас გამოდის და ძალიან кай პიროვნებაა და როცა მითხეს, რომ ესეთი საფასილოაბავი გამეცინა ეს კაცი მათაუნიეთი არის. ისე გარკვეულწილად რაღაც შეფერხებები არის, რასაც განათლების სისტემა უნდა მიაქციოს ყურადღება. თვითონ უნივერსიტეტმა უნდა მიაქციოს ყურადღება. იმიტომ მეცნიერება უდიდეს როლს თამაშობს განათლებაში. გასაკვირია, უდეს როს ამოშურ გეთახმები აბსოლუტურად და კიდევ ერთხელ ერთი დეტალიც მინდოდა და მე მაგინა, რაი რაღაცეთ ამომწურავოთ, გავსვით პასუხს ხი იმაზე, თუ რა პრობლემები გვაქვს, რატო ვერ მეცნიერება წინ იმ ფინანსებთან ერთად, რაზეც ფინანსურ საკითხებთან ერთად, რაზეც ვისაუბრე, ხაზი მინდა გავსვით კიდევ ერთ დეტალს. ზუსტი ხელსაწყოების მეცნიერებებს დაუბრუნდები მაინც, ანუ ბიოლოგია, ქიმია, ფიზიკა და ასე შემდეგ. ეს ჩვენ სფეროში დავშვათ აღვენებთ რაღაც ექსპერიმენტს, რაღაც ექსპერიმენტზე მუშაობს და უცბად მე დამჭირდა რაღაცის შეცვლა, ახალი რეაგენტი დამჭირდა უცბად. ან ქიმიკატი დამჭირდა რაღაც უხეშად რომ ვთქვა, ხო? მარტივენაზე. წარმოიდგინეთ ჩვენ სისტემაში რამდენად ეს შესაძლებელი. იგივე ადამიანი მიიღო პროექტი, მას შეერდება ესე იგი შეიძინოს პროექტის პარგებში აპარატო და რეაგენტები. თვეები გრძელდება შესყიდვა. წარმოიდგინეთ, ეხლა იტყვიან ხოლმე დროფულია, ხო? ანუ ეხლა 3 თვე მინიმუმ სადღაც მეცნიერმა, რომელიც მიიღო გრანტი, ელოდება რას? რომ მიიღოს ხელსაწყო დანადგარები, მიიღოს რეაგენტები, იმისთვის რომ დაიწყოს ექსპერიმენტი. ანუ 3 თვე არაფერს არ აკეთებს ფაქტიურად იმ კონკრეტული მიმართულებით, ხო ასე? ან როდესაც მართლაც საჭიროა სასწრაფოდ რაღაცის შეცვლა იმ რეაქციაში, რაღაცის დამატება თუ არის ეს საკითხები, მჭირდება რაღაცა სხვა ტიპის ტეკპოლიმერაზა და მჭირდება ეს ტეკპოლიმერაზა და დასავლეში ეს პრობლემა მოხსნილია. უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ მაგალითად, მე ვიღებთ ხო 15 წუთში მჭირდებოდა რაღაცის შეცვლა ექსპერიმენტში, რაღაცა რეაგენტი მჭირდებოდა, ჩვენთან იყო სპეციალური პროგრამა უნივერსიტეტში, ფრიზერ პროგრამს უწოდებდნენ. მას კონდეთ გაკეთებული, უნივერსიტეტს კონდა გაკეთებული მარკეტინგი, ფაქტიურად მარკეტინგი საშუალოდ რა რეაგენტები შეკვეთა ხდება უნივერსიტეტების მეცნიერების მიერ, ყველაზე მეტად მოთხოვნადი რეაგენტები რა არის და თვითონ ფრიზერ პროგრამა კავშირში იყო იმ ფირმებთან და ფრიზერ პროგრამის საშუალებით ხდებოდა ეს რეაგენტების თვითონ ყიდულობდა ეს უნივერსიტეტი კონდა იქ ადგილზე. ანუ 15 წუთში ვიღებდი რეაგენტს. იყო შემთხვევები, უშუალოდ ფირმიდან რომ რაღაცას ვიწერდი, დავშვით ერთ დღეში, ორ დღეში მოდიოდა, ხო? ანუ მე მქონდა საშუალება, მე დრო არ მეკარგებოდა, საშუალება მქონდა რომ ექსპერიმენტი დროულად ჩამეტარებინა და სხვადასხვა ვარიანტები მეცადა ექსპერიმენტში და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს ხო გამორიცხული. ანუ გამოვიწერე რეაგენტები 3 თვის შემდეგ ყველაზე კარგი ვარიანტი ავიღოთ, მივიღე, დავუწყე ექსპერიმენტები და უშუალოდ აღმოჩინე რომ მე რაღაცა მჭირდება, უნდა შევცვალო რაღაც ექსპერიმენტში, კიდე რაღაც რეაგენტი მჭირდება. ესე იგი მე კიდე უნდა ველოდოს მინიმუმ 3 თვე, მაგრამ კიდე სხვა ნიუანსია, რომ ის ერთი რეაგენტი არ ღირს დავუშვით ესეთი ძვირი, რომ ის შუა მავალი ფირმა დაინტერესდეს, რომ იქიდან დიდი ფული გააკეთოს. შეიძლება ტენდერი გამოაცხადო იმ ცირე რაღაცა ღირებულების რეაგენტზე, მაგრამ ეს რეაგენტი ვერ მიიღო, იმიტომ რომ ეს ფირმები დაინტერესებული არ არიან. იქო $500-იანი დაუშვათ ღირებულების მარტო ტენდერი, რომ $500-ის ღირებულებაზე გამოაცხადო, შეიძლება ის ფირმა სექტორ დაინტერესდეს, რომ თავი აიტკიოს და უკავშირდეს რაღაც ორგანიზაციას, როგორმე $500-დან იქ რაღაცა დარჩეს $70 თუ არ ვიცი, ამდენ შეიძლება დარჩეს, ხო? ანუ ეს ძალიან სერიოზული ბარიერია და თავრო ამ უნდა იფიქროს. ეს ბარიერია თუ კორუფცია, აი რა შეიძლება. ეს არის მე არ ვიცი ხა ეს რამდენად კორუფცია. ეს ფული აშკარად რასაც სახელმწიფო გამოყოფს
უნივერსიტეტებისთვის, სახელმწიფო უნივერსიტეტებისთვის, ხო ალბათ ეს ფული, ეს მინიმალური თანხაც, ხო? დამოდის რომ იფლანგება საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი ამ თანხის, იფლანგება სად შუა მავალ ფირმაზე, ხო? ეს შუა მავალი ფირმა რა, ფაქტიურად არის, ეხლა არავის არ ეწენოს, მე ვაჭრობას რომ შევრეზობს არ ვაგანებ, მაგრამ იფლანგება სად როგორ ფირმაში იყიდე ვაყიდე ვიზაში. გადამკვირდება ეს არც ხმარდება რაიმე წარმოების განვითარებას, არ ხმარდება არაფერს. ეს არის იყიდე გაყიდი ტიპის ფირმა, ხო? ანუ მეცნიერება ხარჯავს ზედმე თანხებს, თავის თანხებს ხარჯავს შრომაულ ორგანიზაციებზე. რასაკვირველია, კორუფცია იქნება ეს თავიდან ეს პრინციპი იყო იმისთვის მიღებული, რომ კორუფცია არ იყოს, რომ რაღაც კონკრეტულ ფირმებთან არ შეთანხმდნენ სახელმწიფო ორგანიზაციები და არ მოხდეს პური ჩამოეწყო, მაგრამ მეცნიერებას ეს არ უნახებოდეს. აი აბსოლუტურად კარგად უნდა გაიაზრონ ეს საკითხი, რომ მოხსნა, რომ მეცნიერებს მიეცეთ საშუალება უნივერსიტეტებს, სახელმწიფო უნივერსიტეტებს ეხება რასაკვირველია, რომ მათ უშუალო პირდაპირი კავშირი დაამყარონ წარმოებლებთან, აპარატურის წარმოებლებთან, რეაგენტების წარმოებლებთან, რაც იქნება ი კომპიუტერი მჭირდება თუ რა შეიძლება. მე უშუალოდ გადავწყვიტო, რამიდან მე რომელი ფილმის გამინდა შევიძინო, რომ ზარალში არ ვიყო, იმიტომ რომ იგივე ცენტროფუგა შევიძინე თუ ავტოკლავს და ეს და გადავიხდი ათობით $1000 და მე ეს ორ წელიწადში წყობრიდან გამოვა, ნიშნავს რომ ჩემი ლაბორატორია არის უმოქმედო უკვე. საზოგადოებრივი ერთ-ერთი კიდევ რაღაც რო ატარებდა რა, იქ უნდა კონდეს ყველა ის რაც გჭირდება. გჭირდება და დამატები თუ რა რაც დამჭირდათ. რასა მე იმ როცა ფანშორდა მე ვიყო. სტაფ პროცესია. რასაკვირველია და გავაჩერო სტა მთელი უნდა გავაჩერო მინიმუმ 3 თვე. აი ერთი გამოსავალია პრეზიდენტად უნდა ავირჩიოთ გიორგი მენდელი. ხო, აი რა. მე ახლა ის ინფორმაცია მოვიდა რომ დაანება ეკლესიას თავი და გადაწყვიტა რომ საქართველოში იყაროს კენჭი. ეს აიდუმლება ჩვენთან დარჩეს და რამდენად გამოიცნობს ამას ასე თქვათ ჩვენი საზოგადოება მსმენელი, ხო, საინტერესოა. ბატონო მამუკა, კიდე რას გეტყვით, იმიტომ რომ ნენელა დრო იწურება. მე ესეთი თხოვნა მექნება თქვენთან, თუ კი ჩვენი მსმენელი არ გავიბრაზდება. აი ხუთ წუთში თქვენს ამერიკელ კოლეგებს ინგლისურად მიმართეთ. რა გინდათ უსურვოთ? მე კიდევ ერთ საკითხს შევეხებოდი, ხუთ წუთი გვაქვს და შენ დაახლოებით კი. ორიოდი სიტყვით შევეხებოდი ასევე სამეცნიერო ჟურნალების საკითხს, ჩვენ თან ეროვნულ ჟურნალები რაც გამოდის, დავდეკი ძალიან ცუდ პირობებში იმ თვალსაზრისით, ეს ჩვენგან დამოუკიდებლად, რომ როდესაც გაიხსნა საზღვრები, თავისუფალ მსოფლიოში ამოყავით თავი ასე ვთქვათ, დარგობრივი არსებობს დარგობრივი საერთაშორისო ჟურნალებში, როგორც თქვენ ახსენეთ, თქვენ გირჩევნიათ გამოაქვეყნოთ მაღალ იმპაქტიურ ჟურნალში. ჟურნალში სტატია, რომ უფრო მაღალი ალბათობა აქვს იმის, რომ მიიღოთ შემდეგ პროექტი აღნიშნულ კლუბებზე დახმობით, ვიდრე გამოაქვეყნოთ თუნდაც ადგილობრივი, როგორი ეროვნული გზნობაც არ უნდა ქონდეს, მაინც უბრალოდ ფიზიკურ არ მინდა გამოაქვეყნოთ ადგილობრივ ჟურნალში, იმიტომ რომ არანაირი იმპაქტი ფაქტორი არ აქვს, ძალიან ნაკლებად ამას თუ მე კითხულობთ და მით უმეტეს თუ თუმცა საერთაშორისო ფონდიდან მიიღო პროექტი, დამიფინანსო პროექტები. ნიშნულია შე პროექტებში აღვნიშნო, რომ აი ეს კლუბი მე გამოქვეყნებული მაქვს, დავშოთ Science-ში, ყველაზე კარგი შემთხვევა ავიღო და Nature-ში და არის კიდევ ბევრი ეს მაგალი კანიკორი ჟურნალები, ხო? ისე მოხდა, რომ როგორც მოხსენეთ, მეცნიერება არის ეს ეროვნულობა ამ შემთხვევაში. ხო, იცით რა არის, განათლება ტრადიციები ეროვნულია. ხო? ეროვნული უნდა იყოს ყველა ადამიანი. მაგრამ მეცნიერება არ შეიძლება რაღაცა ეროვნული ნიშნები ჩასვა, იმიტომ რომ საყოველთაო. დიახ და აი ამის არეკუთ მის ის. ამან ჩვენ დაგვაკანა ძალიან რთულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ყველა სილობს გამოაქვეყნოს მაღალ რეიტინგულ ჟურნალში, არავინ არ სილობს გამოაქვეყნოს ადგილობრივ ჟურნალში და ეს ადგილობრივი ჟურნალები ფაქტიურად ფუნქციას კარგავენ. და ვერც ხედავ პერსპექტივაში, როგორ შეიძლება კონკურენცია გაუწიოს ადგილობრივმა ჩვენ სამეცნიერო ჟურნალებმა იმ წამყვან ჟურნალებს, ვიტყვი ისინი დამკვიდრებულები არიან უკვე საუკუნეების მანძილზე ზოგიერთი და სარგებლობენ ძალიან მაღალი ავტორიტეტით და
შესაბამისად იგი გამოქვეყნებული სტატიები უფრო ფასეულია და როცა მიმართოთ ამერიკელ კოლეგებს. რა შეხება ჩემ ამერიკელ კოლეგებს? I just want to say hello. I miss you guys a lot. My colleagues in the University of Maryland and Johns Hopkins University and Harvard University. It's been my great pleasure to work with you and I miss you a lot guys. So ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს. და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რაცაც წში შემეშალა ცოტა, რომ თქვი დღე 4 საათი მეთქი, ა? ანახან ისე ფიქრო, რაღაცაზე ფიქრო, მე სხვანაირად ვიტყვი. დღეს არის სამშაბათი. უკვე გახდა 5 საათი, თავდება ჩვენი გადაცემა. ჩემი საავტორო გადაცემა, განათლება, სწორი აზროვნების საფუძველი, სტუმრად ყავდა მამუკა კოტეტიშვილი, მე ვარ ვაჟა კაკაბაძე და ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.